რუსთავში მესხიშვილის ქუჩაზე არსებული კორპუსების ენერგოეფექტური რეაბილიტაცია და რუსთაველის ქუჩის რესტავრაციის მესამე ეტაპი მიმდინარეობს. მესხიშვილის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსების თბოიზოლაციური შეფუთვა და რეაბილიტაცია ხდება. გათვალისწინებულია მეტალოპლასმასის ფანჯრების მოწყობა და აივნების განახლებაც. აქტიურად მიმდინარეობს რუსთაველის ქუჩის რესტავრაციის მესამე ეტაპიც, სადაც გამაგრება რეაბილიტაცია კიდევ 3 კორპუსში ხორციელდება. სამუშაოების მიმდინარეობას რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებულთან, რუსთავის დელეგატთან და რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილესთან ერთად გაეცნო. როგორც ახალ, ასევე ძველ რუსთავში მიმდინარეობს შენობების გამაგრება, ვიზუალური იერსახის მოწესრიგება. დღეს ადგილზე გავეცანით სამუშაოებს, აქტიურ ფაზაშია უკვე. რუსთაველის ქუჩაზე კი ვიწყებთ უკვე მეოთხე ეტაპს. დავათვალიერეთ მესხიშვილის ქუჩაზე მიმდინარე კორპუსების რეაბილიტაციის პირველი ეტაპი, რუსთაველის ქუჩაზე, სადაც ასევე მიმდინარეობს კორპუსების რეაბილიტაციის მესამე ეტაპი. ჯამში ეს ორივე პროექტი 5 მილიონ ლარამდე შეადგენს და შედეგად ჩვენ რუსთავს შევუნარჩუნებთ ავთენტურ მის ისტორიულ სახეს. ახალ რუსთავში, რომელიც თბოეფექტურობის ფარგლებში შენობა მრავალბინიანი კორპუსის შეფუთვას მოიაზრებს, ძველი სახლები, რომელიც რუსთავის ისტორიულად რუსთავ ქალაქის სახეს წარმოადგენდა, რეაბილიტირებული იქნება ზუსტად იმ ვიზუალური კუთხით, როგორიც ეს იყო